და მეტიც ხო რა საქმეა? იყო სააგენტოებმა გავრცელეს, მე მადლობა მინდა უთხრა რამდენიმე სააგენტოს, ტელეკომპანია ტევერვას, ისინი იყვნენ მოსულები, მაგრამ ეს იყო უპრეცედენტო შემთხვევა მართლა, რომ მე როდესაც გავიგე თუ არა, რომ რაც მოხდა გუშინ თქვენ დაანონსეთ და ხა ვიტყვი რაც მოხდა გუშინ, ეს იყო შემზარავი ფაქტი და აი ამან გამოიწვია ეს, რომ ჩვენ გვინდოდა საზოგადოებისთვის გაგვეცნო ის ფაქტი, რაც მოხდა. ანუ გუშინ საღამოს, როდესაც ეს მეოთხე დღე შიმშილობის მეოთხე დღე იყო, ნაშუა დღეს, TBC ბანკის პრეზიდენტი თავის ადვოკატთან ერთად, ქეთი ქვარცხავასთან ერთად ჩავიდა მოშიმშილებასთან, ასევე იქ იყო ცეკავშირის სხვა წარმომადგენლები და ატონ არჩილ ჩუბინძეს უთხრა, რომ ზდილობიან ფორმებში, რომ დაულაპარაკოთო. ეხლა ამ ადამიანს ეგონა რაღაც მოლაპარაკებას რახან თავაზობს, ეს არის ალბათ საქმიანი შეხვედრა, რაღაცა განიხილება, საკითხები აი იმ პრობლემასთან დაკავშირებით, რომელიც არსებობს ცეკავშირსა და თვითონ TBC ბანკის პრეზიდენტ შორის. ნუ ვისაუბრებთ, აი ვისაუბრებთ. ხო, ნუ ვისაუბრებთ ზდილობიან ფორმებში, მაგრამ ეს თავაზიანი ფორმა შეიცვალა საკმაოდ არათავისიერი ფორმით, როდესაც ხარება გადაინაცვლეს უკვე იქ TBC ბანკის შენობაში. პირდაპირ განხორციელდა მუქარა ბატონ არჩილ ჩუბენიძეზე, ეს არის საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის წევრი, ასევე ცეკავშირის ადვოკატი და ამ ადამიანების ინტერესებს იცავს. მან უთხრა და ეს მენი ადვოკატი გასაგებია და პირდაპირ უთხრა, რომ თქვენ თუ კი გააგზელებთ აი ამ დოლას, აი თუ თქვენ გააგზელებთ, ჯერ ორი კამერა ჩაიგდო რო შევიდნენ ოთახში, ესეთ ადგილობრივი თუ რამე სხვა ადგილობრივი კამერები ჩართეს და უთხრეს, რომ თუ თქვენ გააგზელებთ ბრძოლას, შინაარსი ეს იყო ახლა ზუსტი ტექსტი, ახლა თუ თქვენ გააგზელებთ აი ამ ბრძოლას ჩვენს წინააღმდეგ, თქვენ გიქნებათ პრობლემა და ძალიან ინანებ და დაან ისეთი გამომწვევათ იყო საუბარი, რომ აი თქვენ ახლა გველაპარაკეთ ასავალ-დასავალის ენით, ესე რატო გველაპარაკებით თავაზიანად ასავალ-დასავალ, ანუ გაზეთის შეურაცხყოფაც იყო, იყო სხვა მუქარებიც. ეს ახლა ძალიან მოდაში არის ასავალ-დასავალის, ესე რომ თქვენ ვერაფერს ვერ მოიგებთ აი ამითი და რატო აკეთებთ ამას და ძალიან უხამსი, ანუ იყო, ეს იყო დაგეგმილი პროვოკაცია. იყო ისეთი განცხადებები, რომლის თანახმადაც ახლა მეოთხე დღე ადამიანი რომ შიმშილობს და ასეთ შეურაცხყოფას აყენებენ, ალბათ იყო დაგეგმილი, რომ ეს ადამიანს რაღაცას ეტყოდა, იქ რაღაცა პროვოკაცია მოხდებოდა, შემდგომ დაუძახებდა ალბათ პოლიციას და რაღაც ხულიგნობაზე ან რაღაცაზე იქით დაზარალებული ადამიანი შეიძლება ბრალდებოდა, ყოფილიყო ცნობილი. და ეს არის სისხლის სამართლის კოდექსის დაჯადი ქმედება, მუქარა, რომელიც განახორციელა ხაზარაძემ. ხათაშორის დღეს ჩვენ მოუწოდეთ პროკურატურას ამ საკითხთან დაკავშირებით დაიწყოს გამოძიება, დაიკითხოს თავად ხაზარაძე, დაიკითხოს თავად ბატონი არჩილ ჩუბინიძე, ვინაიდან როდესაც ასე ადამიანს, აი მოშიმშილი ადამიანს, აი ესეთ შეურაცხყოფას მიაყენებს, ეს იყო ხელწერა კომუნისტების და მისი და შედეგიც საკმაოდ მძიმე დადგა. რეალურად იყო აი ამ ნაციონალურ მოძრაობის რაც ვიხილეთ ჩვენ აი 7 ნოემბრის დარბევაზე, როდესაც მოშიმშილები აყარეს და მე სულ არ მიყვის ამ ადამიანის. გახსოვთ ალბათ, ეხლა მე ჩემი მოგონილი არ არის, მე რა კოსტავას რომ ადამიანი ხელშეუბრულებს იმ ადამიანისგან, ეხლა არაფერი არ არის წმინდა. და ეს რომ მან გააკეთა, ეს დაფიქსირდა უშუალოდ მოწმის ფრიდან, გაზეთის საშუალებით და ინტერვიუც მისცეს ასავალ-დასავალს. არაერთხელ რომ ადამიანმა მე რა კოსტავაზე ხელი აღმართა და ეხლა რა გასაკვირი არა, ეხლა ჩუბინიძე მისთვის არაფერს არ წარმოადგენს, ვითომედეს მოწინააღმდეგე მხარის წარმომადგენელი. მაგრამ ერთი ფაქტი არის, მართლა გულდა საწყვეტია ქალბატონო. მაგა იცით რა შეიძლება საქმე, მე ესეთი რამე არ გამიგია მართლა. ასეთი რაღაცა ხდება. მეხუთე დღეა ქალაქის ცენტრში მიდის შიმშილობა, იქ შიმშილობას გარდა აქციაც არის, არ ცეკავშირის თანამშრომლები არიან და გარკვეული საპროტესტო აქციას ელფერი აქვს ამას, იმიტომ რომ ის ხალხი ვერ შიმშილობს, იმიტომ რომ ასაკში არიან ეს ცეკავშირის მეპაიები, ყველა საკმაოდ ესეთი 70 წელს გადაცილებული და ჯანმრთელობა აქვს. შიმშილობა ზოგადად უკიდურესი და ფორმაა, თორემ მეხუთე დღეა შიმშილობა მიდის. TBC ბანკის პრეზიდენტმა განახორციელა სისხლის სამართლის კოდექსის დაჟადი ქმედება ადვოკატზე და ქართული მედია არის ჩუმად ამასთან დაკავშირებული. და მე როდესაც ვიღაცას უკვირს, რომ ბატონი ბიზინა ივანიშვილი გამოდის და ცოტა მკაცრი ტონით საუბრობს მედიასთან დაკავშირებით, აი უკვირთ ესა, რატო არ უნდა დაინტერესდეს? შეიძლება კი ბატონო, ის ადამიანი ტყუანია და თქვათ არ არის მართალი ამ შემთხვევაში ეს მხარე თქვათ სიტყვაზე აი თბილისი ხაზარაძესთან დაკავშირებით, მაგრამ ნიუსი მაინც ხო უნდა მისცეს? შედავლოცი რომ მე სხვათაშორის ქონდა საუბარი პროდიუსერებთან და ვეღონ კამერა არა გვაქვს, რას ნიშნავს? ახლა შეიძლება თქვათ არა გაქვს, მე რემოდი რა ის მოშიმშილი ეხლაც არის იქ და ეს არის გაუგონარი რამ და
ბატონ დიტო მე ხა ზაფხულობებში ახსენა რომ მოსყიდულები და რაღაცაო, მაგრამ ეთყობა ის 150,000 ლარი თუ 160,000 ლარი, რომელიც უნდა დაკისრებოდა ასავალ-დასავალს მედიის განვითარებისათვის, ეს თანხა უკვე ალბათ წავიდა უკვე ამ მედიის განვითარებაზე, იმიტომ რომ ეს მედია ძალიან ესე იგი საეჭოთ არის გაჩუმებული ამ ფაქტთან დაკავშირებით. არ ვარავდებს, ნუ გამარჯვებით. არა, შეგიძლიათ ჟურნალისტი ხართ, ხალხურმა. ეხლა თქვენ დაუთმეთ თქვენი ძვირფასი დრო და ძალიან დიდი მადლობა აი ამ პრობლემას. ხო შეიძლება 30 წამიანი სიუჟეტი მაინც გაუშვა, რომ აი ესეთი რაღაცა ხდება ქალაქში, მარტო შიმშილობა ხო არის? ესეთი რაღაცა შიმშილობა.